მოგესალმებით. დღეს მინდა ორიოდე სიტყვით შევეხო იმერეთის მეფის სოლომონ მეორის ცხოვრებას, მის ბიოგრაფიას, კერძოდ ბიოგრაფიის ბოლო მონაკვეთს. როდესაც 1801 წელს დაპყრობილი იქნა ქართლ-კახეთის სამეფო რუსების მიერ, დადგა ჯერი დასავლეთ საქართველოსი და პირველ რიგში, რა თქმა უნდა, დადგა ჯერი იმერეთის სამეფოს. არც მანამდე, ანუ ქართლ-კახეთის ოკუპაციამდე და მით უმეტეს არც მერე იმერეთის მეფეს არ მოუწერია ხელი არანაირ დოკუმენტზე, რომელიც შესაძლებლობად მისცემდა თეორიულად მაინც რუსებს, რომ ასე ვთქვათ, გაეპრავებინათ თავიანთი საქციელი, კერძოდ იმერეთის სამეფოს ანექსია. ანუ ხედავთ ხო განსხვავებას ქართლ-კახეთის სამეფოსთან, სადაც ერეკლე მეორემ დაუშვა სტრატეგიული შეცდომა გიორგიევსკის ტრაქტატის დადების გზით, როდესაც გიორგიევსკის ტრაქტატი იქნა დადებული, იქ იყო ჩადებული რამდენიმე საიდუმლო მუხლი. მათ შორის ერთ-ერთი მუხლი ითვალისწინებდა ქართლ-კახეთის მეფის ვალდებულებას, თავისი მემკვიდრის პიროვნება, ანუ მემკვიდრის კანდიდატურა შეეთანხმებინა რუსეთის იმპერატორთან. ეს იყო ფაქტიურად ქვეყნის სუვერენიტეტზე უარის თქმა, ქვეყნის სუვერენიტეტის შეზღუდვა. და ეს იყო უდიდესი შეცდომა ერეკლესი და მისი გუნდის, და ეს აუცილებლად უნდა ვაღიაროთ. რაც შეეხება იმერეთის მეფე სოლომონ მეორეს, რომელიც გახდა ერეკლეს შვილიშვილი, მან არ მოუწერა, როგორც გითხარით, არცერთ დოკუმენტზე ხელი რუსებს, რომელიც რაიმე თეორიულ ხელმოსაჭირს მაინც მისცემდა მათ, რომ ისევე როგორც გააპრავეს და გაამართლეს, ასე ვთქვათ, ქართლ-კახეთის ანექსია, ანალოგიური გაეკეთებინათ იმერეთის სამეფოს მიმართაც. პირიქით, სოლომონმა, მიუხედავად იმისა, რომ მან იცოდა, რომ მის ძალებს რუსული სამხედრო მანქანის ძალა აღემატებოდა მილიონჯერ, ამის მიუხედავად მან არჩია, რომ ბოლომდე ებრძოლა. ის დამარცხდა ამ მძიმე ბრძოლებში და ებრძოლები არ იყო მარტივი და იოლი. ამ დროს დაიბომბა, გადაიწვა, განადგურდა ქუთაისი რუსული შეტევების შედეგად. ამ დროს იქნა დაზიანებული ბევრი ისტორიული შენობა, ნაგებობა ქუთაისში და არა მხოლოდ ქუთაისში, არამედ იმერეთში ზოგადად. დაიხოცა ძალიან ბევრი ქართველი და შედეგად მივიღეთ ის, რომ 1810 წელს იმერეთი იქნა დაპყრობილი რუსების მიერ. რატომღაც ქართულ ისტორიოგრაფიას ახასიათებს ასეთი უჩვეულო რამ. აირჩევს, ამოიჩემებს ერთ თარიღს, ერთ ტრაგიკულ თარიღს, და ამ თარიღთან პირდაპირ კავშირში მყოფ მეორე თარიღს ან ჩქმალავს, ან მას მეორე ხარისხოვნად წარმოაჩენს. რა ნათელი რომ იყოს თუ რაზე ვსაუბრობ, მაგალითის სახით წარმოგიდგენთ სწორედ ქართლ-კახეთის ანექსიის თემას. ქართლ-კახეთის ანექსიის თარიღი მოგეხსენებათ, ეს არის სექტემბერი, ზუსტად ეს თვე 1801 წლის, და ეს თარიღი აღიარებულია ქართულ ისტორიოგრაფიაში როგორც საქართველოს, რუსეთის მიერ საქართველოს ანექსიის თარიღად. რაც არ არის სწორი, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში მოხდა აღმოსავლეთ საქართველოს ანექსია, ანუ ქართლ-კახეთის სამეფო, რომელიც აერთიანებდა აღმოსავლეთ საქართველოს მთლიანად მაშინდელს, ამ სამეფოს ანექსია მოხდა. და რა თქმა უნდა, არავინ არ აკნინებს ამას, ეს იყო უდიდესი მართლაც გეოსტრატეგიული მარცხი ქართული სამყაროს, ქართული სახელმწიფოებრიობის. მაგრამ რატომღაც იჩქმალება ის ფაქტი, რომ იმერეთის სამეფოს 1810 წელს იმერეთის სამეფოს ანექსია, რომ რამაც ფაქტიურად რამაც გამოიწვია დასავლეთ საქართველოს ანექსია რუსების მიერ, მიუხედავად იმისა, რომ დანარჩენი სამთავროები, როგორებიც არის მაგალითად სამეგრელო, სვანეთის და ასე შემდეგ, აფხაზეთის, აგრძელებდნენ ჯერ კიდევ არსებობას, პრაქტიკულად 1810 წელს მათ მიმართაც იქნა განაჩენი გამოტანილი. და ეს ფაქტი რატომღაც
რაღაცნაირად მეორე ხარისხოვნად არის წარმოჩენილი. ამ დროს ჩემი აზრით სოლომონის ფიგურა და 1810 წლის იმერეთის ოკუპაცია არის ზუსტად ტოლფასი ტრაგედია და ზუსტად ტოლფასი კატასტროფა ჩვენთვის ქართული სახელმწიფოებრიობის და ქართველი ერისთვის. მით უმეტეს ვიმეორებ იმ შემთხვევაში, იმ პირობებში, როდესაც განსხვავებით ბაბუამისისგან იმერეთის მეფემ სოლომონ მეორემ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არანაირ იურიდიულ საბუთზე, იურიდიულ დოკუმენტზე ხელი არ მოუწერა რუსეთს, რაც მათ მისცემდა იმის საშუალებას, რომ ეს ძალადობის აქტი, ეს სამხედრო ინტერვენციის აქტი გაემართლებინათ როგორც, ასე ვთქვათ, აუცილებელი ბოროტება და აუცილებელი საჭიროება. ასე რომ, მეგობრებო, უნდა ვიცოდეთ ჩვენი ქვეყნის ისტორია, უნდა ვიცოდეთ ჩვენი ქვეყნის ისტორიის გმირები. მე კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ და ვამბობ, რომ ერეკლე მეორე არის გმირი მეფე. მას არაფერი არ სჭირს საიმისო, რომ მისი, ასე ვთქვათ, სახელი დადგეს კითხვის ნიშნის ქვეშ. უბრალოდ იმის თქმა, რომ ერეკლემ დაუშვა შეცდომა და მათ შორის დიდი შეცდომა, ეს არნიშნავს იმას, რომ ერეკლე არ არის გმირი და რომ ერეკლე არის ცუდი, რომ ერეკლე იყო ცუდი მეფე და ცუდი მმართველი. უბრალოდ შეცდომები ყველას მოსდის და სხვათა შორის ამ შეცდომის დაშვებაც გარკვეულწილად გამოწვეული იყო მის სამეფოში და კერძოდ ასევე მის ოჯახში არსებული დიდი უთანხმოებით და დიდი, ასე ვთქვათ, ქაოსით, რაც თავისთავად ოჯახის უფროსის პრობლემაც არის. ამიტომაც ვამბობთ, რომ შეუძლებელია, ასე ვთქვათ, ამ ფაქტის მიჩქმალვა. მაგრამ რა შეეხება სოლომონს, ახლა ვიღაცამ შეიძლება თქვას, რომ სოლომონმა, რომელმაც იცოდა, რომ მას არ ქონდა იმის ძალა, არ შესწევდა, რომ რუსები დაემარცხებინა, რაღაც იბრძოდა და რაღაც ამ ხალხ, ამდენი ხალხის, ამდენი ქართველი სისხლი რაღაც დააღვრევინა რუსებს. Ну, ასე შეიძლება ვთქვათ, მაგრამ ადამიანმა არ დათმო თავისი ნებით ქვეყანა, არ დათმო თავისი ნებით, არა მხოლოდ თავისი ტახტი, ჯერ ერთი თავისი ტახტი რო არ დათმო უცხო მტრის წინააღმდეგ, ეს არანაირად არაკნინებს მას და არ წარმოაჩენს როგორც რაღაც სკამზე გამოკიდებულ ადამიანად. ჯერ ერთი და მეორე, ამ ადამიანმა ყველაფერი გააკეთა არა იმდენად ტახტისთვის, რამდენადაც ქვეყნის შესანარჩუნებლად, იმიტომ რომ მან ნახა ჯერ ერთი რა კატასტროფა მოიტანა რუსეთმა აღმოსავლეთ საქართველოში, ბაბუამისის სამფლობელოში და შესაბამისად არ უნდოდა იგივეს განმეორება და იგივე ბედის გაზიარება იმერეთისთვის და დასავლეთ საქართველოსთვის ზოგადად. ასე რომ მისი ეს გადაწყვეტილება პატივსაცემია. ის გარდაიცვალა არა ფუფუნებაში, როგორც ბევრი სხვა ისტორიაში ვიცი ჩვენ, ბევრი სხვა პოლიტიკოსი, პოლიტიკური ლიდერი, რომელიც გაქცეულა ქვეყნიდან და შემდეგ ფუფუნებაში უცხოვრიათ, მას ასეთი რამ არ გაუკეთებია, არ უკადრებია. ის გარდაიცვალა ტრაპიზონში 1815 წელს, სიმარტოვეში, თავისი ოჯახისგან მოწყვეტილი, თავისი სამშობლოსგან მოწყვეტილი. ასე რომ, მეგობრებო, ჩვენ უნდა დავაფასოთ ჩვენი ქვეყნის მიჩქმალული გმირები. ვიყურეთ იბეროპედიაზე, გამოიწერეთ არხი, მოიწონეთ ჩვენი კონტენტი და აგვეხმარეთ, რომ კიდევ უფრო მეტი საინტერესო ინფორმაცია და საინტერესო ამბავი შემოგთავაზოთ ჩვენი ქვეყნის წარსულიდან. დიდი მადლობა თქვენი.